უმნიშვნელო ამბავიც კი ისე უნდა გადავიღოთ, რომ მაყურებელს დაამახსოვროს ეს კადრები. ამაშია ჩვენი პროფესიონალიზმი. თქვენ ხშირად ამბებს ხედავთ ჩემი თვალით. მე ვარ დავით ჩხიკვიშვილი, ვარ ოპერატორი. როიტერში 28 წელი მუშაობ და ამბების ყველაზე სწრაფი გაშუქება მევალება. თემ სოფლიოში ყველაზე ცხელ ამბებს ვიღებ, მათ შორის 7 ომი, 1000ობით დემონსტრაცია. როდესაც ომს ვიღებ, მინდა რომ აყურებელმა თემ სოფლიოში დაინახოს უბედურების რეალური სურათი. ყველაზე მძიმე მომენტშიც კი უნდა დაბლოკო ემოცია და პროფესიული მოვალეობა შეასრულო. დაიმახსოვრეთ, კადრით უნდა მოყვეთ ისტორია ტექსტის გარეშე. ჩვენ ოპერატორები ხომ კადრისთვის მუშაობთ. თავარი კადრი როგორც წესი ორჯერ არ მეორდება. რაც არ უნდა დაღლილი იყო, არ გაქვს შეცდომის უფლება. ყურადღების მოდუნებას და წესების დარღვევას ზოგჯერ სავალალო შედეგები მოსდევს. არც ერთი კადრი არ ღირს ოპერატორის სიცოცხლეს. ხანდახან ესეც ხდება ხოლმე, ჯანმრთელობის პასუხი ჩდება კადრის გადახედვით. არაზუსტ არ დანებდეთ და გადაიღეთ კარგი კადრები.